გამოანათეს დახმარებით ადამიანებს შეუძლიათ ისწავლონ როგორ შექმნან მეტი სარგებელი თავიანთი უნარჩვევებით და შესაძლებლობებით სხვა ადამიანებისთვის. Როგორ შექმნან მეტი სარგებელი თავიანთი კოლეგებისთვის, როგორ შექმნან მეტი სარგებელი თავიანთი კლიენტებისთვის და თან ამ სარგებლის შექმნის პროცესში განიცადონ თვითრეალიზაციის ბედნიერება და სიხარული. წერტი და ოპა არიან კომპანიები, რომლის ლიდერშიპსაც ესმის ეს თუ რატომ ღირს ინვესტიციის გაკეთება თანამშრომლებში და რა სარგებელი შეიძლება ჰქონდეს ამას ორგანიზაციისთვის. Მიზანი იყო პირველ რიგში ის, რომ რაც განვიცადე მე inside myself-ზე, თუნდაც იმის პატარა ნაწილი მაინც თანამშრომლებს განეცადათ და შეეგრძნოთ ამ მოკლე პერიოდზე რა. ჩემთვის ჩემი თანამშრომლები და ჩემი სამსახური რა თქმა უნდა არის პრიორიტეტული და ძალიან მინდოდა რომ ეს ყველაფერი ამ ადამიანებს ეგრძნოთ თავის თავზე და რაღაცა ის ნაპერწკალი გაღვიძებულიყო ასე ვთქვათ. კულტურული ცვლილება ხდება მაშინ, როცა რაღაც რაოდენობა ადამიანების იწყებს ქცევის ცვლილებას. ზოგადად რაც ვართ მიჩვეული ავტომატურად მაგის ცვლილება რომ მოვახდინოთ ორგანიზაციაში, რაღაც რაოდენობა ადამიანები თუ შეიცვლიან ამას სხვებზე ავტომატურად ნელ-ნელა გავრცელდება. რეალურად ამ სემინარის ერთ-ერთი ძალიან საინტერესო ნიუანსი ის არის, რომ ეს სემინარი იწყება რომ თავდება მას მე. და საინტერესო ის არის, რომ ეს სემინარი რასაც აკეთებს, შენში აგდებს მარცვალს, რომელიც მერე დროთა განმავლობაში ნენელა ღვიძდება და რომელიც მერე ნენელა კიდე რაღაც სხვა რაღაცებს იმატებს, რომელიც სემინარზე არ ხდება. ანუ სემინარზე იმდენად ვერ გძნობ ამას, რამდენადაც დრო რო გადის მერე რა. სიამონების მიღებასაც ვწავლობთ რა, ჩემი აზრით, რომ რაღაცებს ზოგადად ნებისმიერ ჩვენამდე რატომ ვაკეთებთ, როგორ ვაკეთებთ, ხო? და კონკრეტულად ახლა ჩვენი თანამშრომლები, ჩვენი გუნდის წევრები თუ ამას აი ამ ყველა თავიანთ ქმედებისგან, ასე ვთქვათ, იმ რაღაცა სიამონებას მიიღებენ, ხო? როდესაც ისინი იქნებიან ნამდვილები, დარწმუნებული ვარ, რომ ეს თლიანად კომპანიაზე აისახება. სემინარის შემდეგ უფრო მეტად ვაქცევ ყურადღებას და ჩემს რეაქციებსა და შეიძლება ითქვას, რომ ყოველდღიურ რეჟიმშიც გვიწევს ამ მეთოდის გამოყენება. რომ ჩვენი რეაგირება საკითხების მიმართ იყოს ნამდვილად ისეთი, როგორც გვინდა რომ იყოს და არა ემოციებზე წამიერად გამოსახული. როდესაც მარტო შენაკეთებ ამას, ცოტა რთული არის შედეგის მიღწევა, როდესაც ყველა ერთ რამეზე არის მოწყობილი, გაცილებით უფრო მარტივი არის კომუნიკაცია ადამიანებს შორის, რომლებიც შეიძლება საერთოდ არ იყვნენ ერთმანეთის მსგავსები. გამონათება ჩემი ალბათ ამ სემინარიდან ის იყო, რომ როდესაც ვიღებ თუნდაც ნეგატიურ ფიდბექს, არ შეხვდე ამას თავდაცვით, არამედ მივიღო როგორც რაღაცის გამოსწორების და უფრო მეტად განვითარების შანსი. მქონი ამ ერთი კვირის განმავლობაში მსგავსი სცენარი, რომ გავბრაზდი, ადამიანები ვართ, რობოტები არ ვართ. არ მიშველა შეიძლება იმ ადამიანის პოზიციაში საკუთარი თავის წარმოდგენა, მაგრამ მიშველა იმ ბიზნეს დანახვამ. რა მიზანით გვაქვს მე და ამ ადამიანს ერთობლივად რომ მივახციოთ თუნდაც სამსახურში. ლევან კიროვანიძე და ბიძინა გონაშვილი არიან ლიდერები, რომლებსაც ესმით, რომ ესეთ გამოანათეზე ხალხის გამოგზავნა არ არის უბრალოდ წახალისება ამ თანამშრომლების, ეს არის საუკეთესო ინვესტიცია ბიზნესის გრძელვადიან და მყარ განვითარებისთვის, რომ საფუძველი შეუქმნა, რადგან მათ ესმით ადამიანების როლი თავიანთ ბიზნესში. ჩვენ ვართ ასე თქვა თანამშრომლებზე, ადამიანებზე ვართ დამოკიდებული. აი ჩვენი კომპანიაში მაგალითად დღესდღეობით 80 ადამიანი არის დასაქმებული და ეხა ბოლომდე რო გავეშვებით, ასე ვთქვა, აქ კაფე არ არის გახსნილი, იქ კიდე რაღაც რაღაცები არ არის და დარწმუნებული ვარ, სადაც 100 თანამშრომლამდე ავალთ და 100 თანამშრომელი ფიქრობ, რომ საკმაოდ ბევრი არის და ზუსტად ამის თქმა მინდა, რომ ჩვენ ამ ადამიანებზე ვდგევართ. ანუ ესენი თუ არ იქნებიან მყარად და ესენი თუ არ იქნებიან ბედნიერები, აისახება უკვე მეორე ყველაფერზე, პროდუქციაც, მომსახურებაზეც და აბსოლუტურად ყველაფერზე რა. ჯერ თავისუფალი ადამიანი უკეთესი გამყიდველიც არის და უკეთესი წევრია ნებისმიერი გუნდის რა. იმიტომ რომ ის აკეთებს იმას, რის გარეშეც ხვანაერად არ შეუძლია. როცა იმას აკეთებ, რაც ბუნებრივად შენიდან მოდის, ჯერ რომ ამას კლიენტიც უკეთესად იღებს. Experience your work in a more joyful way. And of course, the work will be done much better.